Soir, quand je t'envahis. Ce soir je respire, ce soir je souris. Ça va la vie sans toi, ça va la vie sans toi. Ça va la vie sans toi, ça va la vie sans toi. Ça va sans toi. ესეც ჩემი გემრიელი ყავა, მეგობრებო, ნახეთ, კაი გამომივიდა და ეს ყავაზე მისაყოლებული დესერტი. ზუსტად ისეთი ამინდია ეს ყველაფერი რომ შეფერება. ანუ ეს არის გუგა და ხოსტა რომ აი ეს არის გუგა. ხო, ეს მინდა ხო, ეს სამი. ფისტო ორი. ანუ ტენა ერთი. რომელი? ეს კრუასანი. ხო. მოვედით მეგობრებო. ეხლა ხსნი. აბა მოდი. ესე. ადვილია მეგობრებო, ეს ამიტომ პირველ ჯერ ამას დავაკეთებ. ჩვენ ახლა ტოლმასაც გავაცხადეთ. აა, მაღაზიაში. მანახე? გამერია. მარტო ზემოდან უსვია, ხო? მე არ მიყვარს განატრების იმაში. ეს პური ისეთი ცხელია და ფუნქცია ცხელი. აჰა, ჩვენ კლასსაც დავურეკავ და ვეტყვი რომ მაქვს. თვითონ ყოველ გაჭამს ხოლმე. ეხლა გავაცხადებ ტოლმას. ნახეთ როგორი ლამაზი იასამნები მაქვს მეგობრებო. ღია იასამის ფერია. მუქი არ არის, მაგრამ საოცარი სურნელი აქვს მთელ სახლში ტრიალებს და არის ულამაზესი. ჩემთვის ნომერ პირველი ყვავილია იასამანი. ყველაზე მეტად მიყვარს. ეხლა ყავის ჭიქა მოვიტანე. ეს ჩემი საყვარელი ჭიქა და უნდა დავლიო ყავა. თითქოს ტელეფონი რეკას. ესეც ჩემი ყავა, ბოლომდე არ გავავსე. მე არ მიყვარს ბოლომდე გავსებული. ეს ყავის ჭიქა დიდი მეჩვენება თითქოს, არა და არ არის ზუსტად ნალექო ყავისთვის არის, მაგრამ მე არ მიყვარს ჭიქის გავსება. მეგობრებო, ეხლა უნდა გაჩვენოთ ტასონას საჩუქრები, ნახეთ. ბებო მოყიდა და მეც ვიყიდე დაბადების დღესთვის. ეხლა ვნახოთ ჯერ ყაბა, რომელიც ბებო მოყიდა დაბადების დღესთვის. ულამაზესი, ეს უნდა შეიცვას დაბადების დღეზე უშუალოდ. ტელეფონი მიჩდება. უყურეთ რა ლამაზია. აი ესეთი აი ლამაზი მეებით, ნახეთ რა საყვარელია და პატარა-პატარა მაქმანები რო აქვს, ღმერთო რა საყვარელია. ეს არის 10-11 წელზე, მაგრამ ტასონას აქვს კარგად ძალიან. და აი ნაჭერი არის საოცრება, ნახეთ. უყურეთ, შტაპელია მე მგონი და აქ ესე უკან ქამრით იკორება ღილებზე, აქაც ეს ლამაზი უზორი მოყვება, რო ძალიან საყვარლობა, ნახეთ როგორია. ღილებზეა და აი იქ ესე გადაჭრილია და ესე იკორება ქამრით. ნახეთ რა ძალიან ლამაზია, გავგიშდი ისე მომეწონა, ნახეთ რა საყვარელია და შიგნით აქვს სარჩული. აი ესე. აი ესეთი ფრიალა კაბაა, ხო ფრიალაა და? ძალიან ლამაზია. მეგობრებო, მე უნდა დაგათვალიარებინოთ ეხლა რა მაქვს. აქეთ გამოდი არ ჩანხარ. კახეთში. უნდა დაგათვალიარებინოთ და თვალიარებინოთ ჩავავაგე. ეს უნდა დავაუთოვოთ დედა, ისე უნდა წავიღოთ. სასტუმროში შეიძლება იყოს, შეიძლება წერა იქნება, მაგრამ და აი ეს სამეული მომეწონა, გავგიზდი. 14-ში აქვს დაბადების დღე ტასონას და საჩუქარი ხო უნდა მეყიდა და გადავწყვეტე ეს სილამაზე მეყიდა, უყურეთ. ეს მაიკა იყო. უყურეთ, აი ესენი არის პრიალა და ბზინვარები, ნახეთ რა საყვარელი და რა ლამაზი ვარდისფერია, რო შეხედავ, გიხარია, ცხოვრება ისეთია. ესეთი ძალიან ლამაზი და აი წამით მოხსნა. აი ანუ სამეული ეს იყიდებოდა ერთად და ეს არის იცით როგორი ნაჭერი მეგობრებო, აი თითქოს მარლასავით მუსლინი თუ რაღაც ქვია ამ ნაჭერს, არ ვიცი, ნახეთ რა საოცრებაა და ამას აქვს თავისი მაიკა. აი. ნახეთ. აი ესეთი ბრეტელზე. ეს მიმაქვს მეგობრებო ის. წერან გაისინჯა და ისე მოუხდა, ეს უყურე ზაფხულში ამას რო ჩაიცმევ. მეგობრებო ეს მომაქვს იმის იმედი. და ბებო მაჩუქა კიდე ფული რო იყიდოს ფეხსაცმელი, ხვალ წავალთ ის თვაინჩი და ვიყიდით. იმიტომ რომ ქარვასლაში ვერაფერი ვერ ვნახეთ, ქარვასლაში ვიყიდე ესენი და წავალთ და იქ ვიყიდით. ხოდე? სად იხდი შენ დაბადების დღეს? თელავში მივდივართ, ან ზუზუმბოში, ან ჰოლიდეი ინში, ხო? ზუსტად ჯერ ვერ გადავწყვიტეთ და გვინდა რომ ძალიან მაგარი მაქვს დაბადების დღე. ხო, გვინდა რომ ძალიან მაგარი დაბადების დღე გამოუვიდეს. უკვე ზაფხულისთვის იმდენი ისენი აქვს. ეს ხო ეხლა იყიდა, ეს კაბაც ხო ეხლა იყიდა. და მეგობრებო, კიდევ ეს ვიყიდე. და ეს ორი შორტიკიც ხო ახლები აქვს. ჩხილები. ეს შორტიც ხო აქვს და ესეც. ეგ ხო არ ვაჩვენე? ხო, მაგრამ ნუ მე ხო ახალი ტანსაცმელების ის მინდა რომ ვნახო. რაოდენობა. კარგი. შენი ბლოკნოტი მაჩვენე რო გიყიდეს აჩუქებ. მოიცადეთ მეგობრებო, რო ჩავალაგებთ ან გაჩვენებთ მერე. ეხლა უნდა გაჩვენოთ ტასუნას ცეპი და კულონი, რომელიც AliExpress-იდან ჩამოუვიდა. ისეთი ლამაზია. ახალ კაბაზე ნამდვილად მოხვდება. ნახეთ. აი ესეთი ცეპი და კულონი. კულონიანი Hello Kitty-ს და ისე ბზინავს, აი ისე ბზინავს, რომ ბრჭყვიალავან ამეტნავად ეხლა აქ არ ჩანს ამ შუქზე. აი ესეთი. აი ნახეთ, რა ლამაზია, იცით. სხვა რაღაცა ჩამოვიდა, მაგრამ ის შენახული აქვს და მერე გაჩვენებთ იმასაც ალბათ სხვა ვიდეოში. აი ნახეთ, ესეთი საყვარელია და იმ ლამაზ კავას ძალიან მოუხდება. აი ესეთი. ესეთი სიახლეები გვაქვს მეგობრებო, აბა. გავაკეთებ ახლა ამ ვიდეოს და აგიტვირთავთ.